ჩემო ძვირფასებო, ძალიან მარტივია დარწმუნდეთ იმაში, რასაც ახლა გეტყვით, რომ ჩვენი ძვირფასი მთვარე დღეს 9 აგვისტოს სავსეა. ყველაზე ბუთქუნა, ყველაზე პუტკუნა, ყველაზე საყვარელი და ყველაზე იდომალი სავსე მთვარეობა. თქვენს წინაშე გაიხედეთ სავსე და მის უღრუბლოებაში აუცილებლად აღმოაჩენთ მას. ხო და ზუსტად ამ დღეს მიეწერებოდა ხოლმე ოდითგანვე რიტუალები და პრაქტიკები, რომელსაც მე ეხლა შემოგთავაზებ და თქვენთან ერთად გავაკეთებ. კი ბატონო, მაშ ასე, ნუმეროლოგიური თვალსაზრისით დღევანდელი დღე 8-ს უტოლდება, რა კი მოგეხსენებათ, ოდითგანვე ცნობილი და ჩემებმა იციან, რომ ის არც მეტი არც ნაკლები უკიდეგანო წარმატებების სიმბოლო გახლავთ, ხო და დავეწიოთ ამ უკიდეგანობას წარმატებაში და გავაკეთოთ იმისათვის საჭირო გახდება ერთი სარკე, აი ესეთი, სადაც ჩვენი სახე მოთავსდება, რომ კარგად შევიხედოთ და დავინახოთ და ვესაუბროთ მას პირდაპირ თვალებში. სიტყვები კი ესეთია, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ სიტყვებს, საკუთარი ხელით ამოწერეთ, როცა ამ ვიდეოს ნახავთ და აი ესე დაიწყება. მე ვუერთდები წარმატებების ნაკადს, მე ღია ვარ, მე ვიღებ, მე მზად ვარ. ეს იქნება ჩემო კარგებო სიტყვიერი გასაღება იმისათვის, სარკე კი გაანაღდებს და გაამრავალფეროვნებს და აი ამ ენერგიას გადააქცევს თითქმის რეალურად, იმიტომ რომ საკუთარ თავს ამ ყველაფერს ესაუბრებით. და ბოლოს, აი გულში შეგეძლიათ ხელი მიაჭეროთ და ასე უთხრათ, ყველაფერი იწყება აქ და ახლა. ყველაფერი იწყება აქ და ახლა. უთხარით და ესე ხელი მიადევით. მე ამას ვერ ვაკეთებ, იმიტომ რომ მეორე ხელით დაკავებული ვარ. მოკლედ ასე. ეს იყო პირველი და რაც შეეხება ეხლა მეორე რიტუალს. მეორე რიტუალისათვის დაგვჭირდება აი ესეთი ჩვეულებრივი გრაფინი, სადაც წყალს ვასხამთ ხოლმე, ჩვეულებრივი გრაფინი და ფურცელი. ჩვეულებრივი ფურცელი, ან სტიკერი, მოკლედ მნიშვნელობა ამას ნამდვილად არ აქვს მთავარია აზრი გაითავისოთ, ჩემო ტკბილო ადამიანებო. მაშ ასე წარმოიდგინეთ ესეთი ფურცელი, რომელსაც აუცილებლად ექნება წებოვანობის ეფექტი და ამ ჩვენს ძვირფას გრაფინს წყლით სავსეს, აქ მთავარია წყალი და არა ჭურჭელი. მივაკრავთ იმ ოცნებას დღევანდელ ღამით, როცა დავწვებით ძილის წინ, რომელიც ძალიან გვინდა აგვიხდეს. მაგრამ ამ ყველაფერს, ამ ფურცელზე ვწერთ როგორც უკვე ახდენილს. მაგალითად, მე მაქვს ძალიან ლამაზა ივნებიანი სახლი, საიდანაც გადავყურებ ჩემი ლამაზი ქალაქის ფანტასტიურ, ასე ვთქვათ, გარემოსა და ხეთს და პანორამებს. მე ვიყიდე 2024 წლის ბუქატი. მე უკვე დავსეირნობ ჩემ საყვარელ ადამიანებთან. მოკლედ ასე, უკიდეგანო და უსაზღვროა თქვენი ფანტაზიები და თქვენი სურვილები. ოღონდ რასაკვირველია, მე მინდა რომ ეს ახლოს იყოს რეალობასთან და არა რაღაც ფანტასმაგორია ესა. მოკლედ ასე. აი ამ წყლით სავსე გრაფინს მივაკარეთ ჩვენი სურვილი, აუცილებლად უნდა მიეკრას და ჩვენ საძინებელთან ახლოს ტუმბოზე, ან სკამზე, ან სადაც მოგიხერხებათ, დავდებთ მთელი ღამის განმავლობაში. ჩვენი თვალები იძინებს, ჩვენი გონება იძინებს, მაგრამ არ იძინებს ჩვენი ფლუიდები, არ იძინებს ჩვენი ბიოსისტემა, ჩვენი აურა, ის ძალიან მარტივად უერთდება წყალს, წყალი ძალიან იოლად იმუხტება და იკრავს ჩვენ სურვილებს, თან რომელიც მასზე ხატია, თან რომელიც ჩვენთან ახლოსაა, ჩვენს თავთან და მთავარ მამოძრავებელ ტექნიკა ტვინთან და აი ზუსტად იცოდეთ, რომ აი ამ გემრიელად სავსე მთვარეობას დამუხტული წყლით მთელი დღეს განმავლობაში შეგიძლიათ დალიოთ. სხვას არ დაალევით, იმიტომ რომ ეს თქვენ გეკუთვნით, თქვენი არის. ვიღაცამ ბოთლში ჩაასხა, ვიღაცამ გრაფინში ჩაასხა, ვიღაცამ კაი ერთი ჭიქა და ბოკალი დადო, ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული. დალიეთ და აი დალების მომენტშიდაც კი სიამოვნებით იფიქრეთ აც უკვე ახდენილ სურვილთან. მოგეხსენებათ, რასაც ვფიქრობთ, აი ზუსტად უნდა გვეყოს ძალა და უნდა გვეყოს ენერგია, რომ რეალიზდეს, გახდეს ხატოვანი, გახდეს ხელის მოსაკიდებელი. ეს ჩვენი ფანტაზიები და ჩვენი გონებრივი ნაყოფი აუცილებლად იყოს პრაქტიკული. მე ძალიან მიყვარხართ, რომ ამ ყველაფრის გჯერათ ჩემთან ერთად და აკეთებთ. გამოვიყიდოთ ბუნების თითოეული შანსი, რომელსაც ის გვაძლევს, აი ამ დაძაბულ და ქაოტურ პერიოდში, ეს ეპოქა, რომელიც ჯერჯერობით ჯერ ისევ და ისევ სიმშვიდესა და რაღაც განცხრომებს ვერ ვპირდებათ, აგვისტოს მისი აფორიაქებებიც ცნობილი არის, ამიტომაც. მისი ყოველი დადებითი პატარა-პატარა მარცვალი დიდ ვებერთელა რაღაც აპოგეად გადავაქცევთ და ვისიამოვნოთ. აუცილებლად, ჩემო კარგებო, როცა ამ ვიდეოს ნახავთ, დაურთეთ წუთები. აი ამ ვიდეოს როცა ვწერ, მაგალითად 15 საათი და 15 წუთია, ან 16 საათი და 28 წუთია, მნიშვნელობა არ აქვს და წერეთ ესე დრო ზუსტად, როცა ნახავთ ამ ვიდეოს და ეს უკვე იქნება კოდი მინიშნება იმისა, რომ აი ზუსტად ეს ჩანაფიქრი რეალიზდეს და გახდეს ხილული. რასაკურველია. თელს ძალიან უყვარხართ და დიდი სიამოვნებით გელოდებათ სეანსებზე, ტაროს სეანსებზე და არა მარტო ტაროს სეანსებზე, ტაროს ძალიან ბევრი რამე შეუძლია. სხვადასხვა დღეს როცა სავსეა, რაღაც სხვადასხვანაირი იდუმალური ეფექტებით. მე ძალიან მინდა პირველად თუ არა რაღაცა გამონაკლის შემთხვევაში საკუთარ თავს გავშალო. თქვენ არ გინდათ? ხო და ჩაეწერეთ. სხვათა შორის აქცია მაქვს.